სიახლე, რომელიც სისხლის სამართლის კანონმდებლობაში 2015 წლის 1 აპრილიდან შევიდა 150-ე მუხლში ცვლილებას გულისხმობს. კანონში შეტანილი ცვლილება იძულებით ნაადრევ და არარეგისტრირებულ ქორწინებას არეგულირებს. აღნიშნული კანონის დამრღვევი პირი ცვლილების თანახმად 150-ე პრიმა მუხლით გასამართლდება, რაც თავდაპირველად 200-დან 400 საათამდე საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომას გულისხმობს. საქმის სიმძიმის შემთხვევაში კი 2-დან 4 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ასევე პირი, რომელიც ძალადობის შესახებ ინფორმაციას ფლობს, ვალდებულია ამის შესახებ შესაბამის უწყებებს აცნობს. Იძულებითი ქორწინების მუხლის იმპლემენტაცია ფაქტიურად გამოიწვია იმან, რომ ესე იგი ძალიან გახშირდა საქართველოში უკვე არასრულწლოვნების იძულებით ქორწინება მით უმეტეს, რომ აზერბაიჯანულ მოსახლეობას შორის ძალიან ხშირი აღნიშნული შემთხვევები და ეს არასრულწლოვანი ბავშვები ფაქტიურად შანტაჟის და იძულებით ქორწინების მსხვერპლი ხდებიან. მუხლი გულისხმობს თავისი დეფინიციით იმას, რომ იძულებითი ქორწინება მათ შორის არარეგისტრირებულის. ეს ეხება როგორც რეგისტრირებულ ქორწინებას, რეგისტრირებულ ქორწინებაში შესვლას, ხო, ისი არარეგისტრირებული ქორწინებით, იმიტომ რომ აქედან გამომდინარე უმეტესია შემთხვევები, როდესაც მოქალაქეები არ აკანონებენ ქორწინებას და მთელი ცხოვრება ისე ცხოვრობენ და საჭირო იყო, რომ ეს ნორმაც მითითებული ყოფილიყო. სისხლის სამართლის კოდექსში აღნიშნული სახის ცვლილება მნიშვნელოვნად მიაჩნიათ მოქალაქეებსაც. მათი განმარტებით იძულებით ქორწინების შეჩერების ერთადერთი სამართლებრივი ბერკეტი სწორედ აღნიშნული კანონის ამოქმედებაა. ჩვენს მიერ გამოკითხული ყველა მოქალაქე კითხვაზე უნდა იყოს თუ არა დასჯადი იძულებით და ნაადრევი ქორწინება პასუხობს, რომ მსგავსი ფაქტი მკაცრად დასჯადი უნდა იყოს. დასჯადი უნდა იყოს იძულებით ქორწინებას. უნდა იყოს ამოქმედებული ნამდვილად. თავის დრომდე არც ცოლი უნდა მოიყვანო და არც უნდა გათხოვდეს გოგო. რაც შეეხება იძულებას, იძულებას არ ვეთანხმები ნამდვილად. იძულებითი ქორწინება უნდა იყოს თუ არა დასჯადი? უნდა იყოს თუ არა იძულებითი ქორწინება დასჯადი? იყოს. უნდა იყოს. კანონი იძულებით და ნაადრევი ქორწინების შესახებ სწორი ინფორმაციის მიწოდებას პედაგოგებსა და მშობლებსაც ავალდებულებს. ამ მხრივ სკოლებში სამღვდელო ინფორმაციული სახის შეხვედრები უახლოეს მომავალში აქტიურად დაიწყება. მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო. არასამთავრობო ორგანიზაცია ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისათვის ქვემო ქართლის ტელეკომპანიის ეთერით წარმოგიდგენთ ტელევიზიო პროექტს მარსაჯულებას. გადაცემა ეთერში გადის ყოველ სამშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე. მე ვარ ამ გადაცემის წამყვანი კობა კობიაშვილი და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისათვის ფასილიტატორი ქალბატონი აიდან იუსუფი და კოორდინატორი ამავე ორგანიზაციის ქალბატონი ინგა ალავიძე. მოგესალმებით. და დღევანდელი გადაცემის თემაა ასე ვთქვათ პროექტია, შევახსენებ ასეთი პროექტი. აქვს ამ ორგანიზაციას უთხარი არა იძულებით და ნაადრევ ქორწინებას, რომელიც ხორციელდება საქართველოში შვეიცარიის საელჩოს დახმარებით და მხარდაჭერით. განვაგრძოთ თემა, პირველი კითხვა ქალბატონო ინგა თქვენთან გვექნება. ანუ როგორც აღნიშნე, ახორციელებთ ასეთ პროექტს უთხარი არა იძულებით და ნაადრევ ქორწინებას და რა ტიპის პროექტია და ზოგადად ამ პროექტთან დაკავშირებით თუ შეიძლება მოსახლეობას რომ განვუმარტოთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. გეტყვით რომ ეს სლოგანითაც მიხვდებით, უთხარით არა იძულებით და ნაადრევ ქორწინებას. ეს არის პროექტი, საინფორმაციო ტიპის პროექტია, რომელიც შვეიცარიის საელჩოს მხარდაჭერით ხორციელდება ქვემო ქართლის ეთნიკური უმცირესობებისთვის, ქვემო ქართლის ორ რეგიონში, მარნეულის და გარდაბნის მუნიციპალიტეტში. და ნუ ახლა როგორც სლოგანითაც მიხვდებით, პროექტი მიზნად ისახავს საზოგადოების მოსახლეობის ინფორმირებულობას იძულებითი და ნაადრევი ქორწინების უარყოფით მხარეებზე. ახლა მოკლედ ვიტყვი და ძალიან დიდი მადლობა შვეიცარიის საელჩოს იმისთვის, რომ ჩვენი ეს ინიციატივა დააფინანსა და მხარი დაგვიჭირა, იმიტომ რომ ფიქრობ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ქვემო ქართლში მცხოვრები ეთნიკური აზერბაიჯანელებისთვის. იცით რა არის, მანამდე რა თქმა უნდა ამ რეგიონში და ეთნიკური აზერბაიჯანელებისთვის ჩვენ
ორგანიზაციას ჰქონდა არაერთი პროექტი განხორციელებული. ამ პრობლემის შესახებ ნაადრევ და იძულებით ქორწინებასთან დაკავშირებით არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით გარკვეული წარმოდგენებიც მქონდა, მაგრამ აი ესეთი პირდაპირი შეხება და პრობლემის აი ესე სრულყოფილად ბოლომდე დანახვა ეხლა მოხდა. და აი შემიძლია ვთქვა, რომ მართლაც საოცარი სიტუაცია, ამ ხრივ ძალიან მძიმე და ძალიან პრობლემური სიტუაცია. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა შვეიცარიის საელჩოს, იმიტომ რომ ხარი დაგვიჭირა ჩვენი პროექტის განხორციელებაში, რაც ისახავს მიზნად პროექტი. პროექტი მიზნად ისახავს საზოგადოების ინფორმირებულობას, ეთნიკური აზერბაიჯანელების ინფორმირებულობას. ჩვენ მათ ვაცნობთ საქართველოში მოქმედ კანონმდებლობას, სანქციებს იმასთან დაკავშირებით, იძულებით ქორწინებასთან დაკავშირებით, ვაცნობთ ნორმებს, სხვადასხვა ნორმებს, რა პრობლემები შეიძლება მოყვეს ნაადრევ ქორწინებას, შეხვედრებს მართავთ სკოლებში, საჯარო სკოლებში, მოსწავლეებთან, დამთავრებელი კლასის მოსწავლეებთან, მე-11 კლასის მოსწავლეებთან, მასწავლებლებთან. შეხვედრები გვაქვს ესეთი სლოგანით საუბრები ჩაისთან, ჩაიხანებში. აი თუ შეიძლება რამდენად დაინტერესდა ხალხი ამით და რამდენად გამოხატავენ ინტერესს. აი ხო შეიძლება ვთქვათ რაღაც ისე ერიდება თან რაღაც პრობლემა ეს პრობლემაა, ხო? კი, ეს ძალიან სერიოზული. ამაზე შეიძლება უნდოდეს და არ მოდიოდეს. ან რამდენად მოდის ხალხი ამაზე და ინტერესს რამდენად გამოხატავს. აი იცით როგორი სიტუაცია, მე იქ არსებული ამ პრობლემის და სიტუაციის შესახებ უფრო ღრმად ესე ფართოდ ვისაუბრებთ გადაცემის მსვლელობისას. აი იცით როგორი სიტუაცია, ზოგადად ნაადრევით და იძულებითი ქორწინება არც თვლიან რომ ბავშვს გოგონას რომელსაც 13, 14, 15 წლის ასაკში ათხოვებენ, მათთვის ეს არ არის იძულება, ეს არის ტრადიცია და თვლიან რომ ეს ჩვეულებრივი ეს ასე უნდა მოხდეს, ამაში არაფერი არ არის ცუდი, ამაში არაფერი არ არის, ეს ჩვეულებრივი მათი ცხოვრების წესია. ამიტომ ჩვენ როდესაც ვესაუბრებით ჩვენ ფასილიტატორი არის სამირა, აქვე აღნიშნა რომ ეს ფასილიტაცია ხდება საზოგადოებასთან კომუნიკაცია ხდება აზერბაიჯანულ ენაზე. ესეც პროექტში სპეციალურად იყო გათვლილი, იმიტომ რომ ქვემო ქართლში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობა ქართულს ძალიან ცუდად ფლობს, ძალიან დიდი ნაწილი საერთოდ ვერ ფლობს, არ იციან ქართული. ამიტომ ეს ჩვენს პროექტში სპეციალურად განსაზღვრეთ, რომ მასთან კომუნიკაცია აზერბაიჯანულ ენაზე მომხდარიყო, რომ ინფორმაცია მათთვის აზერბაიჯანულზე მშობლიურ ენაზე მეგვეწოდებინა. ძალიან ხაზგასმულად მინდა აღნიშნო. ჩვენ შეგვეძლო რომ ყოლოდა კაცი ფასილიტატორი, მაგრამ აი ესეც სპეციალურად გავაკეთეთ, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტში რაიონში ჩვენ სხვა ფასილიტატორი ყავს, სამირა ბაირამოვა, ძალიან მაგარი გოგო. სპეციალურად ავარჩიეთ გოგონები, იმიტომ რომ ეს პრობლემა გოგონებს უკავშირდება. სპეციალურად ავარჩიეთ აი ესეთი მაგარი გოგოები, მოტივირებულები, განათლებულები, შემდგარი ადამიანები. არა, ყავს ფასილიტატორები აზერბაიჯანულები, ძალიან კარგი ბიჭები, მაგრამ ეს სპეციალურად გავაკეთეთ, რომ ყოფილიყვენ გოგოები, რომ გოგოები მოტივირებული, შემდგარი, განათლებულები, თავის საქმის პროფესიონალები, რომ მოსახლეობას დაინახა, რომ ამოსავალი წერტილი არ არის მარტო გათხოვება. ადამიანს უფლება გააქვს გააკეთოს არჩევანი, მიიღოს განათლება, ისწავლოს და გახდეს ისეთი, როგორიც არის აიდან. შენ გადავალ შემდეგი კითხვით აიდანთან, ამხელა ქებისა და რეკლამის შემდეგ. თქვენთან ესეთი კითხვა მექნება, რა ხდება, უფრო ახლოს იცნობთ, როგორც ხალბატონმა ინგამ თქვა, გარდაბნისა და მარნეულის პრობლემას ამ თემასთან დაკავშირებით და თუ შეიძლება გითხარით, რა ხდება და რა პრობლემები აქვს. დიახ, პირველ რიგში მოგესალმებით და მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. დღემდე სამწუხაროდ ასეთი დიდი მასშტაბით პროექტი. ამ ტიპის პროექტი არ განხორციელებულა და ალბათ ამის გამოა, რომ ეს პრობლემა ასე გავრცელებულა ამ რეგიონებში. ზოგადად სტატისტიკით რო ავიღებთ, ეს რეგიონები ამ პრობლემის კუთხით ყველაზე ისეთი მწვავედ დგას ამ რეგიონებში.
ზუსტად გარდაბანში, მარნეულში, დმანიში, ბოლნიშიც ასეთი ცუდი სიტუაცია რა თქმა უნდა, მაგრამ მე პროცენტულად დიახ, მე თვითონ ვარ გარდაბნიდან და სიტუაცია ჩართული ვარ ამ პროცესებში და მაშინ როდესაც მივხვდი რომ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე მივხვდი რომ ოჯახის შექმნა არ არის გოგონების ერთადერთი საქმე, რასაც უნდა განახორციელონ ამ ცხოვრებაში, დავიწყე ამ საკითხთან, ასე რომ ვთქვათ, ბრძოლა აქტიურად ინფორმაციას ჩემი ასაკის თანადოლებს და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ამ პროექტის მეშვეობით მე საშუალება მაქვს, რომ უშუალოდ ჩავიდე იმ სკოლებში, სადაც მართლა მე-12 კლასში გოგოები არ არიან. იმიტომ რომ ამ პრობლემის ერთ-ერთი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ცუდი მხარე ის არის, რომ გოგონებს არ აძლევენ განათლების მიღების საშუალებას. ვიწყდებით ამ დროს, ვისთანაც ურთიერთობა გაქვთ, რა კატეგორიის ხალხია ეს? არიან მოსწავლეები, არიან მშობლები თუ ზოგადად საზოგადოება? როგორც უკვე ქალბატონმა ინგამა მოგახსენათ, ჩვენი ერთადერთ შეხვედრებს ვატარებთ სკოლებში, მოსწავლეებთან, მასწავლებლებთან, ასევე მშობლებთან, შეხვედრები ცალ-ცალკე ხდება თუ ერთად არის? ეს მაგას არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ როცა ჩავდივართ სოფელში, უკვე ვიცით, რომ იმ სოფელში სად უნდა ჩავატაროთ შეხვედრა, იმიტომ რომ არის სოფლის საზოგადოებრივი ცენტრები, სადაც მოსახლეობა გამოდის და იქ ჩაისახლებია და ასე შემდეგ და იქაც შევდივართ. სადაც ხალხს ხედავთ ესე თავმოყრილი, იქ შევდივართ და ინფორმაციას ვაწვდით. ჩვენ გვაქვს ფლაიერები და აქ ყველაფერია, ყველა ინფორმაცია, ყველა საჭირო ინფორმაცია თუ რამდენად დიდი ცუდია გოგონებისთვის ეს ადრეულ ქორწინება და ასე შემდეგ ვურიგებთ ამ ფლაიერებს და ინფორმაცია ესეთ საუბრობთ კიდეც ერთ შეგეკითხებით ამ ფლაიერებს არიგებთ ალბათ რა თქმა უნდა და რამდენად აქტიურია ხალხი და რამდენად გირეკავენ ფლაიერზე ტელეფონის საკონტაქტო ინფორმაციაც იქნება ალბათ მე გეტყვით თითო სკოლაში სადაც შევდივარ და ფლაიერებიც რო არ ყოფილიყო ისე ყველა მოდის და ტელეფონის ნომერს იწერს რომ აბა ეს ძალიან დიდი პრობლემა, მაგრამ სამწუხაროდ ამაზე არავინ არ საუბრობს. ყველაზე ცუდი ის არის, რომ აი საზოგადოების მიერ ეს პრობლემა არის აი ნორმალურად ყებულებენ ამას და ამაზე ესე ხმამაღლა არავინ არ საუბრობს. ახლა კი მართალია ცოტა გამოსწორდა სიტუაცია განსხვავებით, უფრო ადრე წინაწლებზე შეტარებით. ეს უკაცრავად ეს ყველაფერი, რასაც თქვენ ამბობთ. თქვათ ორივეს დაგისვამთ კითხვას და რა ვიცი რიგითობით როგორც ხნებავთ ისე მიპასუხეთ ეს რისი ბრალია ანუ ეს არის ტრადიცია საიდან მოდის რელიგიასთან არის კავშირში თუ ზოგადად უბრალოდ ტრადიცია მოდის ესეთი და განათლება თუ რისი ბრალია ეს აი რატო ამ რეგიონში ქვემო ქართლში რატომ სხვა რეგიონებშიც თუ არის იმასაც თუ გვეტყვით და რატო თქვათ გარდაბანი და მარნეული. მე დავიწყებ და აიდანი გააგრძელებს. აი ჩვენ წეგან ასეთი შეკითხვა დამისვით, თუ რამდენად აქტიურები არიან და თუ მოდიან კონტაქტზე და თუ აინტერესებთ. აიდანმაც თქვა რომ ძალიან აინტერესებთ ჩვენ როდესაც საუბრობთ ამ თემაზე, აი უამრავ შეკითხვას გვაძლევენ, უამრავ შეკითხვას გვისმევენ. სხვა შორის ყველა საინტერესო ის არის, რომ ეხლა 2015 წლის 1 აპრილიდან ვიცით, რომ გამკაცრდა სანქცია მაყურებლისთვის კიდევ ერთხელ ვიტყვი, გამკაცრდა სანქცია და სისხლის სამართლის კოდექსში დაემატა ახალი მუხლი 150 პრიმა მუხლი, რომლის მიხედვითაც ნაადრევი და იძულებითი ქორწინება დასჯადი გახდა, ანუ პირი, რომელიც ქორწინების იძულებას განახორციელებს, დაისჯება 2-დან 4 წლამდე პატიმრობით, მათ შორის არასრულწლოვანი სიძულება და არარეგისტრირებული ქორწინების სიძულებად. როდესაც ჩვენ ამ კანონის ამ ნორმას ვაცნობ და ვეუბნებით, რომ აი სისხლის სამართლის კოდექსში ახალი კანონი შევიდა, ეს რა ყველა გაკვირვებულია და ეს არავინ არ იცის და აინტერესებთ ძალიან.
ნუ ჩვენი კანონის სხვადასხვა ნორმებსაც ვაცნობთ და მათ არიციან ამ კანონის ნორმის მოქმედებები და უკვირთ აინტერესებს და ძალიან მოდიან კომუნიკაციაზე. იცი აი ხა ამას წინათ ქონდა გარდაბანში შეხვედრა ექიმებთან და ნუ მათთვის ეს მართლაც ძალიან სერიოზული პრობლემაა და ძალიან წუხან და განიცდიან და სხვა შორის თავის ინიციატივები აქვს რომ რაღაც კანონი უფრო მეტად გამკაცრდეს, სანქციები უფრო მეტად გამკაცრდეს და გარდა იმისა რომ გამკაცრდეს, რომ რეალურად მოხდეს ამ კანონის მოქმედება. რომელსაც იჩენენ ასაკობრივი კატეგორია იჩენს, ესენი არიან მოსწავლეები, მათი მშობლები, რომლების მიერაც ხორციელდება, იძულება თუ ვინ არიან ძირითადად. თუ ყველა იცით რა, ეს თემა აინტერესებს, რა თქმა უნდა, მოსწავლეებსაც აინტერესებს, მათ მშობლებს, მამებს აინტერესებს, დედებს, იმიტომ რომ რაღაცნაირად პირდაპირ თუ ირიბათ ეს პრობლემები მათ ეხებათ. ყველაზე მეტად ისეთი ის უკაცრავად ისეთი რომ აი მე ვარ შობელი ვთქვათ და როცა მინდა ესეთი გამოხატულება ხო არ ხონიათ ჩემთვის მაშინ გავატყო კი რა თქმა უნდა აქვს აი ხა აიდანი ამის შესახებ გეტყვით რა თქმა უნდა არის ესეთი რა თქმა უნდა და უფრო მეტად ასეთი შემთხვევები ხდება აი ჩვენ უწევენ საუბრობდით რა არის ამის მიზეზი ტრადიცია და წესები თუ ასე რელიგია თუ და ასე შემდეგ ნუ მე ვფიქრობ რომ ეს ყველაფერი ერთად არის ამის მიზეზი და ყველაზე მთავარი მიზეზი ის არის რომ ამ მე ხა არ მინდა ცოტა ისე უხეშავ თქვა მაგრამ ამ ყველაფრის მიზეზი არის განათლების დეფიციტი. ამ ადამიანებმა ელემენტარულად არიციან ელემენტარული მათი უფლებების შესახებ, არ აქვთ ინფორმაცია. ნუ ადამიანი ხა რომელმაც არ იცის მას რა უფლება აქვს, მის უფლებების რეალიზებას ვერ მოახდენს, ვერ დაიცავს თავს და ნუ რა თქმა უნდა ვერ ხდება განვითარებაც. ნუ ამ თავი და თავი ამის ეს არის. ალბათ ტრადიციიდან გამომდინარე ვერც უფლება შეელახულად თავს სანამ არ მიიღებს განათლებას, ხო? ანუ აი წლების განმავლობაში ეს ასე გრძელდება და აი ოჯახში მაგალითად ბავშვი როცა ხედავს რომ ბებია მისი 13 წლის ასაკში გათხოვდა დედამისი ნუ 15 წლის ასაკში გათხოვდა გოგოც აი ფსიქოლოგიურად უკვე ეს არის მომზადებული რომ ამანაც უნდა გათხოვდეს ალბათ ერთ ნუ ყველაზე კარგი ალბათ იქნება რომ 18 წლის ასაკში მაგრამ ნუ ეს ამაზე ჩვენ ვერაფერს ვერ ვამბობთ, მაგრამ ესეც არ არის ნორმალური, რა თქმა უნდა, ეხლა ბავშვისთვის 18 წელი კანონითაც აღიარებულია, დიახ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ამ შეხვედრების დროს მე ყველაფერს ვამბობ, იმასაც კი ვამბობ, რომ ის რომ რამდენ წლის ასაკში უნდა გათხოვდეს ბავშვი, ეს არ არის მშობელის გადასაწყვეტი ფაქტორი. ანუ მშობელი ვალდებულია, რომ ბავშვისთვის მისეს განათლება აღზარდოს როგორც არის საჭირო და მაგრამ მშობელსაც არ აქვს ის განათლება ხო? რა თქმა უნდა, აი ეს აქ უკვე დგას ზოგადად ალბათ განათლების სამინისტროს მხრიდანაც ალბათ უნდა იყოს დაინტერესება მაგ კუთხით რომ უნდა იყოს რა თქმა უნდა უნდა იყოს სამწუხაროდ ჩვენ ამ დაინტერესებას დიდად ვერ ვხედავთ აი არა მარტო ამ კუთხით ყველა სფეროში არსებობს პრობლემები და ყველაფერი იწყება იქედან რომ ყურადღების ცენტრში არ არიან უმცირესობები ყველანაირად არიან ასე იზოლირებულები და იზოლირებულ სივრცეში კიდე განვითარება და თემის ინტეგრაცია საზოგადოებაში ძალიან რთულია და ნუ თქვენ თქვით რომ თითქმის აღარ არიან დამამთავრებელი კლასის მოსწავლე გოგონები ამ რაიონებში სტატისტიკური მონაცემები თუ გაქვთ დაახლოებით მაინც რამდენი ახლა სულ აღარ არიან სტატისტიკაზე ჩვენ ხო აღარ არიან ვერ ვიცი რაღაც ნაწილი ხო კი ჩვენ წაღანზე სულ საუბრობთ ამ თემაზე რა თქმა უნდა სერიოზულ პრობლემაზე იცით როგორი სიტუაციაა ჩვენ შევდივართ სკოლებში ნუ 1000-ზე მეტ სკოლაში ვიყავით მარნეულშიც და გარდაბანში გარდაბნის მუნიციპალიტეტების სხვადასხვა სოფლებში ნუ 1000-მდე სკოლაში ვიყავით გარდაბანში როგორი სიტუაცია მე შემიძლია ვთქვა რომ 10-დან მხოლოდ 2 სკოლაში იყვნენ გოგონები მაი ჩვენ პირველად ვიყავით ერთ-ერთ სოფელში ხა არ ვიტყვი რომ სოფელში მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ყველა სოფელში ტრადიციული ფორმაა ტრადიციული სახეა ერთ-ერთ სკოლაში მუღანლოს სკოლაში ვიყავით და მე ვიკითხე ძალიან გაკვირვებულმა რომ მაღალი კლასის გოგოები მე-18 კლასის გოგოები რატო არ შემოვიდნენ ამ შეხვედრაზე მეთქი და მე ერთ-ერთ მასწავლებელმა მითხრა როგორ უნდა შემოსულიყო როცა არ აყავს ჩვენ სკოლაში მე-18 კლასში გოგონები არ არიან. ნუ აი
10 სკოლიდან მხოლოდ 2 სკოლაში იყო, ისიც ერთ სკოლაში 2 გოგონა იყო. ნუ ეს გარდაბნის სკოლაში ვიყავით, ეგ რა თქმა უნდა იყვნენ არაჩვეულებრივი სკოლაა და ნუ ეს მაინც გარდაბანია, რაიონული ცენტრია და უფრო ნაკლებად არის ეს პრობლემა, მაგრამ აი ძირითადად სკოლებში დამამთავრებელ კლასში გოგონები არ დადიან სკოლაში. მოიგებნობიან მასწავლებლები, რომ აი ხლა ჩემთან მოვიდა ის რამდენიმე დღის წინ გითხრა ერთ-ერთ სკოლაში მასწავლებელმა, რომ მე-8 კლასელი ძალიან კარგი გოგო, რომელიც სწავლობს არაჩვეულებრივად, ფანტასტიკურად, ძალიან აქტიური ბავშვი, ძალიან კარგი ბავშვი და გულდაწყვეტილმა მითხრა, რომ მეც სკოლაში ვეღარ ვივლი, მე-8 კლასელ ბავშვია საუბარი და ნუ რატომ გამიკვირდაო რა და იცით დამნიშნესო და ნუ მე სკოლაში ამიტომ სწავლას წყვიტო. სიტუაცია ესეთია, ან ინიშნებიან და შემდეგ არ უშვებენ სკოლაში, ან ათხოვდებიან და ამ მიზეზით ვეღარ დადიან სკოლაში, ან არის კიდევ ერთი ფაქტორი, რომ მშობლებს ეშინიათ ძალიან გავრცელებული ეს მუტაცების ფორმა და ძალიან ეშინიათ, რომ გოგონები არ მოიტაცონ, არ მოტაცონ გოგონები და ამიტომაც არ უშვენ პოლიციას. ეს უკვე არის ესეთი თემა. მენტალიტეტის მომენტი, სადაც აი მართლა მე არ ვიცი, არასდროს არ ხდება ამ იმიტომ რომ აი ბავშვი არის მაგალითად 14-15 წლის მოიტაცებს ვიღაცა და ნუ მშობელზე ამის უფლებები რომ მივიდეს და საჩივარი შეიტანოს და ასე შემდეგ. ეს არასდროს არ ხდება, იმიტომ რომ ეს არის ჩაკეტილი სივრცე, ეს არის სოფელი, სადაც ყველა ერთმანეთს იცნობს და ხშირ შემთხვევაში ესენი არიან ნათესავები და მე როგორ უნდა გავბედო და ჩემი ნათესავის შვილზე შევიტანო განაცხადი სამართალდამცავ ორგანოებთან. მიუხედავად იმისა, რომ მისი შვილი არის ამ ფაქტის მსხვერპლი. ანუ მე თქვენ სკოლა გარდაბანში გაქვთ ხო დამთავრებული? დიახ. აი თქვენი კლასელები როცა სწავლობდით, აი თქვენ როგორ მოხდა რომ აცდით იმას? სხვათა შორის აი ეს მშობლების ბრალი იყო თუ ზოგადად განათლების თუ პიროვნულად თქვენი აი რა ხდებოდა მაშინ? როცა ეს პრობლემა არსებობდა რეალურად, ხო? და არსებობს. არსებობს და არსებობდა კიდეც მე რო სწავლობდი, მე მახსოვს ძალიან კარგად მახსოვს, რომ მე-6 კლასში რო ვიყავი, ჩვენთან კლასში იყო 15 გოგო და 12 ბიჭი. და ეს ანუ მე პირადად განვიცადე მე რომ მე-11 კლასში ვიყავით ჩვენ და ბანკეტი გქონდა და გოგოები არ გვყავდა. სულ ვიყავით 5 გოგო. და იმ 5-დან 4-მა ჩავაბარეთ რა თქმა უნდა და ერთი კიდე გათხოვდა. ნუ სკოლის დამთავრების მერე. ანუ ესეც სტატისტიკა ერთგვარი და ეს სტატისტიკა არა მარტო ჩემს სკოლაში, ყველგან არის. ინგამ წეღან ხალხური თქვენ რომ ანუ არ იცოდა რომ მართლა ესეთი ცუდი სიტუაცია, მაგრამ მე ვიცოდი, იმიტომ რომ აქამდეც ერთ-ერთ პროექტში ვიღებდი მონაწილეობა, სადაც ანუ ჩავატარეთ კოლევა გარდაბნის ესე იგი 12 სკოლაში და სადღაც ვიყავით მარნეულის 30-მდე სკოლაში. თითქმის ანუ ნუ შეიძლება 1-2 სკოლაში არ იყოს ეგეც ნუ რაიონის ცენტრებში მაგათ გარდაბანში და მარნეულის ცენტრალურ სკოლაში. დანარჩენ სკოლებში სადაც შევდიოდი მე-6, მე-7 კლასებში ну სიტუაცია ნორმალურია 50-50%-ია მოსწავლეთა რაოდენობა უკვე მე-10 კლასიდან იწყება ან კლებულობს გოგონათა რაოდენობა და მე-12 კლასში ხშირ შემთხვევაში გოგონები არ არის. ვიცით რა მიდაკითხოთ, აი ქალბატონმა ინგამ აღნიშნა რომ სისხლის სამართლის კოდექსში დაემატა შევიდა ცვლილება სადაც თავისუფლების აღკვეთაა სანქცირებული იმ პიროვნებაზე, ვინც და ასე ვთქვათ, ძალადობას გამოიყენებს და ძალადობაში იგულისხმება ალბათ პირველ რიგში მშობელი, ხო? გარდა იმისა, რაზეც ვისაუბრეთ, რომ მოტაცება გასაგებია, რომ ძალადობაა. ამას კიდე სხვა მუხლი განიხილავს სისხლის სამართლის კოდექსის და აი იმ კონკრეტულად ამ მუხლზე რეალურად რამდენად როგორ გგონიათ, როგორ იმუშავებს თქვენ, როგორც ვთქვათ, არა იურისტებმა, აი თქვენ რომელსაც პირდაპირ შეხება გაქვთ ამასთან, ვინ უნდა შეიტანოს პოლიციაში? აი ზუსტად იცით როგორი ამ მუხლმა დაიწყოს. ზუსტად როგორი მომენტია ახლა. ჩვენ ხო ვატარებთ შეხვედრებს.
ანუ მსგავსი მუხლი ადრეც იყო. მაგრამ ჩვენ დავინახეთ, რომ არანაირი არ ფუნქციონირებდა, იმიტომ რომ რეაგირება არ იყო. მაგრამ ეხლა ჩვენ ხო შეხვედრებს ვატარებთ. შევდივართ სკოლებში, პირდაპირ ხვდებით გოგონებს და ვეუბნებით, რომ შენ გაქვს ამის უფლება. თუ ესეთი რამე მოგივიდა, შეგიძლია მიხვიდეთ და განცხადება დაწერო, ხო? ჩვენ აი ამას ვაკეთებთ. დღემდე ამის შესახებ არ იცოდნენ. დღემდე ფიქრობდნენ, რომ მისი უფლებები არის მამამისზე და ან მამამისია დამოკიდებული. ის მამამის როგორც უნდა, ისე გადაწყვიტავს ამის ბედს. და ჩვენ აი მე პირადად აი როცა შევდივართ და როცა საუბრობთ, უკვე შედეგს ხედავ, რომ რაღაცა იმედი და რაღაცა ანუ გრძნობ, რომ ბავშვები ფიქრობენ უკვე იმაზე, რომ აი მათ ფსიქიკაში ის ტრადიცია ირღვევა და ირღვევა, რა თქმა უნდა, არა მარტო ბავშვის ფსიქიკაში, არამედ იმ მშობლის ფსიქიკაშიც, რომელიც ხედავს, რომ ვიღაცა აქტიური გოგონა მოდის საუბრებს მისი შვილის უფლებებზე, ფიქრობს უკვე, რომ აი მე რო ჩავდივარ ამ შეხვედრების მიერ რო ჩავდივარ გარდაბანში ისე უბრალოდ, ჩემ მშობლებისგან ვიღებ ამ ინფორმაციას, რომ მიდიან ჩემ მშობლებთან, რომ აი როგორ მოახერხე, როგორ ჩააბარა შენმა შვილმა, როგორ დაამთავრა უნივერსიტეტი, რამე საფრთხე ხომ არ არის, რომ გაუშვა თბილისში და ასე შემდეგ. ხდებით, აი როცა საზოგადოება არის ჩაკეტილი. იმაზე მეტი საფრთხე არ იქნება ალბათ ვიდრე რა თქმა უნდა და ამაზე ჩვენ ვსაუბრობთ. სხვადასხვა არც იციან, რომ თურმე ამათი შვილები ანუ ოჯახს რო ქმნიან ადრეულ ასაკში, მერე მშობიარობის დროს რა სირთულეების წინაშე და პრობლემების წინაშე დგანან. ამაზეც არ ანუ კი იციან, მაგრამ აი ამას არ უყურებენ როგორც პრობლემად. ფიქრობენ, რომ ეს ასეც უნდა იყოს. ყველას ესე აქვს, მიუხედავად. ყველას ისე აქვს, აი ჩემი მეზობელიც ასე გათხოვდა, მე რა ის ჩემი მეზობელი მე 14 წლის იყო რომ გათხოვდა და 15 წლის ასაკში უკვე შვილი ყავდა და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ რო მივდივართ იქ, ანუ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი გინეკოლოგის და ფსიქოლოგების რჩევები და ასე შემდეგ. ამებს რო ყვებით, უკვე ხვდებიან, რომ არა ძალიან დიდი პრობლემა ნამდვილად და უკვე ამაზე ფიქრს იწყებენ და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, როცა ადამიანი დაიწყებს პრობლემის იგულებ ფიქრს, იქ იწყება ყველაფერი, იქიდან იწყება და აი ესეთ წინა კითხვას დაუბრუნდები ისევ და აი ქალბატონინგას მიმართავ, თქვენ როგორ ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? იმუშავებს ეს მუხლი? გარდა იმისა, რომ თქვა კი ბატონო, იქ მამამ მოусმინა, იქ შვილმა მოусმინა, რამდენად შესაძლებელია და თქვენ ორგანიზაციას თუ შესწევს ამის ძალა, თუნდაც სხვა პროექტის ფარგლებში ან ამ პროექტში თუ არა, რომ გირეკავთ არასრულწლოვანი 13-12 წლის ასაკის და მე მამის თუ დედის გარეშე ვერ გავაკეთებ ამას, მიშველეთ, მინდა დავწერო განცხადება, რეალურად როცა არასრულწლოვანი თუ მცირეწლოვანი, რომელსაც შეუძლია რომ გამოხატოს თავისი პრეტენზია რაღაცაზე, კანონის მიხედვით, როგორც ვიცით, არის ის რომ მშობელი არის მისი, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი, ხო? სრულწლოვანებამდე და აი ამ შემთხვევაში თქვენ თუ გაქვთ სურვილი ალბათ გექნებათ, მაგრამ შესაძლებლობა იმისი რომ რაღაც სხვა კუთხით დაეხმაროთ ამას ამ ადამიანს, რომელსაც შეიძლება უჭირს, უნდა დაწეროს არც ის იცის განცხადება როგორი წერება, არც ის იცის თქვენის გამოისობით გაიგორო, თქვათ პოლიციას უნდა მიმართოს თუ სასამართლო იქნება თუ ნებისმიერი ის ორგანო, რომელშიც დაიცავს თავისუფლებებს და რამდენად შეიძლება ეს რეალურად განხორციელდეს ცხოვრებაში და არა ისე რომ აი კი მე ვიცი ეს ყველაფერი, მაგრამ ვერ გადავახტები ასე ჭყალებში რო ვთქვათ, ჩემს ოჯახს, ჩემს ნათესავებს, როგორც თქვენ თქვით რომ როგორ ვუჩივლოთ ჩემს ნათესავს, ნათესავი რომელიც შენ შვილს წაიყვანს და ბევრ შემთხვევაში შეიძლება ეს დამთავრდეს გაუპატიურებით, როცა ბავშვია ფაქტიურად ის, ხო? ბევრი რამე შეიძლება. ესეთი შემთხვევები ყოფილა, მე ვიცი, მახსოვს რამდენიმე ესეთი ინფორმაცია. მარნეულის რაიონში იყო და კიდე იქით რომელიღაც გვერდით რაიონში, სადაც ბიძაშვილმა მოიტაცა ბიძაშვილი. შემდგომ ეს ბიჭი ის ანამ კანონში ცვლილებები შედიოდა, ადრე შეკრებითობა იყო გახსოვთ ალბათ. ორჯერ თუ სამჯერ მოხდა ამ გოგონას გაუპატიურება, მამამ უჩივლა. მიუხედავად იმისა, რომ თავის ბიძაშვილი იყო, შეუკრიბეს ეს რამდენიმე ეპიზოდი ამ დანაშაულის და სადაც 27 თუ 30 წლამდე მიუსაჯეს ამ ბიჭს და შემდგომ სასამართლოში
ისეთი სიტუაცია შეიქმნა, რომ ეს მამა თანახმა იყო, რომ თუ მოიყვანდა ეს ბიჭი ცოლად, გაეყოლებინა, მაგრამ რეალურად შედეგი 27 წელიწადში მენტალიტეტის მომენტია, იმიტომ რომ საზოგადოებაში ესეთია მიღებული, რომ თუ გოგო მოიტაცეს, ესე იგი სახელი გაუტეხეს და ასე შემდეგ და მეორედ ახლა უკვე ამ გოგონას არავინ არ მოიყვანს ცოლად და ტრადიცია, მოდით ესე ვთქვათ, რომ არა მარტო გარდაბანში და მარნეულშია, ეს ყველგან არის, ხო, ახლა? არა, ყველგან არ არის რეგიონები საქართველოში, სადაც არის ეს ტრადიციები. მე დავამთავრებ იმ კითხვას, რომელზეც სტატისტიკასთან დაკავშირებით რაღაც ბოლომდე ვერ გავიცით პასუხი. ნუ ამაზე დავაიყო, ცოტა ხნის წინ ომბუდსმენმა გამოაქვეყნა სტატისტიკა და თქვა, რომ 7000-ზე მეტია არასრულწლოვანი, რომელიც განათლებას ვერ იღებს, ანუ ვერ ამთავრებს სკოლას. განათლების სამინისტრო გამოიხმაურა და მან თავის ციფრი დაასახლა. მაგრამ მე ვთვლი, რომ განათლების სამინისტროს მიერ დასახელებული სტატისტიკაც არ არის რეალური და არ არის სწორი. ჩვენ რაც ეხლა ამ 3 თვის განმავლობაში ვნახეთ 15 სკოლაში გაცილებით ბევრად აღემატება იმ ციფრს, რაც განათლების სამინისტროს სტატისტიკა აი ეს ომბუდსმენის სტატისტიკა და ჩვენს მიერ ნანახი გაცილებით აღემატება იმ ციფრს, რაც განათლების სამინისტრომ დაასახლა სტატისტიკა, ანუ რა მინდა ვთქვა. განათლების სამინისტროსაც ამის შესახებ არ აქვს სრულყოფილი ინფორმაცია, იმიტომ რომ ის ბავშვები, რომლებიც სკოლაში არ დადიან, სიაში ირიცხებიან, მაგრამ ისინი სკოლაში არ დადიან, სკოლები განათლების სამინისტროს აწვდიან სტატისტიკას სკოლაში რიცხული ბავშვების მიხედვით, ოღონდ რეალურად ეს ბავშვები სკოლაში არ დადიან. ბავშვები, რომლებიც თქვა 20 გოგონა იყო, 15 გოგონა, იურიდიულად ამთავრებენ ამ სკოლებს? თუ როგორ? კი, რა თქმა უნდა, მე გეტყვი როგორ ხდება? ანუ, ნუ იციან რომ ატესტატი რაღაცა საბუთია და საბუთი არის საჭირო და უნდა კონდეს ადამიანი. ანუ რეალურად როგორ ხდება ახლა ბავშვი დაინიშნება მაგალითად მერვე კლასში. დაინიშნა. არ შეიძლება სკოლაში სიარული, მაგრამ უნდა იაროს, ნუ სემესტრში 5-ჯერ მაინც უნდა იყოს სკოლაში, რომ მიიღოს ატესტატი. მაგრამ ნუ რეალურად როგორ არის? ნუ მე-12 კლასამდე ასე გრძელდება, ნუ მე-12 კლასის მერე დამთავრებელი გამოცდებს, რა თქმა უნდა, ვერ ჩააბარებს და შემდგომ ვერ იღებენ ამ ატესტატს, მაგრამ იქამდე ეს სტატისტიკა გრძელდება. ანუ საბოლოო გამოცდამდე ისინი არიან სიაში, მაგრამ რეალურად არ დადიან. ეს არის სკოლის დირექციის ბრალი მაშინ. რა თქმა უნდა, ჩვენ იმიტომაც შევუნდა და რეალურად, ამიტომ მინდა ვთქვა, რომ ოფიციალური სტატისტიკა რას არსებობს, ის არ არის სწორი და რეალური სტატისტიკა, ის თამამად შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ ჩვენ რაც ვნახეთ ფაქტიურად აი ძალიან თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ განსაკუთრებით მე-11 და მე-12 კლასში ქვემო ქართლის ეთნიკური უმცირესობები გოგონები სკოლებში არ დადიან. ეს სტატისტიკას რაც შეეხება 7000 რომ ახსენეთ, ეს ვთქვათ რომ არა რეალური საქართველოს მასშტაბით იყო თუ ქვემო ქართლის მასშტაბით? არა, ეს საქართველოს მასშტაბით. სხვა რეგიონებში როგორ არის? მე შემიძლია გითხრათ, მსგავსი ტიპის პროექტის განათლების უფლების შეზღუდვასთან დაკავშირებით აჭარის მაღალმთიან რეგიონში ჰქონდა, ხულოს რაიონის არასრულწლოვნებისთვის ჰქონდა. ნუ იქაც დაახლოებით იგივე სიტუაცია, იქაც ეს ტრადიციები, ადათ-წესები, რელიგიაც თავის როლს თამაშობს. ნუ იქაც მსგავსი სიტუაციაა. ჩვენ როდესაც მოვითხოთ სტატისტიკა, ზუსტად ეს გვაინტერესებდა, რომ რა ხდება რეალური სურათი, იცით რა, სტატისტიკა არც გქონდათ, ჩვენ მე ესე დავჯექით და ვრეკავდით თვითონ სკოლებში და ჩვენით მოვიძიეთ ეს სტატისტიკა და ჩვენით შევკრიბეთ და აღმოჩნდა, რომ შედარებისთვის ვიტყვი ზუსტად ციფრები შეიძლება ამერიოს, ამიტომ შედარებისთვის ვიტყვი, მაგრამ სტატისტიკა რეალურად ესეთია, რომ აი მაგალითად მე-6, მე-7, მე-8 კლასში თუ არის 20 ბიჭი და 25 გოგო, მე-12 კლასში არის 20 ბიჭი და 2 გოგო, ან არ არის საერთოდ გოგოები არ სწავლობენ რა, ნუ იქაც ანალოგიური სიტუაცია, არაფრით არ განსხვავდება სიტუაციიდან, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს სტატისტიკაც არ არის სწორი და არ არის ზუსტი სტატისტიკა, რაც არის ოფიციალური სტატისტიკა, ეს ჩემი აზრია, იმიტომ რომ რაც ვნახეთ, რეალურად რა შეხებაც მქონდა, გოგონები დამამთავრებელ კლასში სკოლაში არ დადიან. 10-დან
8 სკოლაში, მე-12 კლასში ჩვენ გოგოები ვერ ვნახეთ, ხო? ესე იყო. ნუ რა თქმა უნდა, ქვედა კლასებშიც, მაგრამ მე-12 კლასში საერთოდ არ არიან, მე-12 კლასში საერთოდ არ არიან გოგოები. რაც შეეხება 1 აპრილს ამუშავებულ ახალ საკანონმდებლო ნორმას, შედეგს გამოიღებს ეს თუ არა. მე წაღანაც თქვი, რომ ეს კანონი, რა თქმა უნდა, კანონის ეს მუხლი ზუსტად ახნის წინ ამოქმედდა ერთი თვის წინ ამოქმედდა და ესე მასიურად ამის შესახებ მოსახლეობა შეიძლება არ იყოს ინფორმირებული და ამაში არაფერი არ არის გასაკვირი. მართლაც არ არიან ინფორმირებულები, ჩვენ ჩავდივართ ამის შესახებ, ვეუბნებით, რომ კანონში ახალი მუხლი ამოქმედდა და ვუყვებით ამის შესახებ, მათ ძალიან უკვირს და ძალიან დიდ დაინტერესებას გამოხატავენ. ოღონდ მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ინტერესი მე ვრჩება ესეთი შთაბეჭდილება და რა თქმა უნდა ამის შესახებ მე არაერთხელ დავუსვი შეკითხვა, ვრჩება შთაბეჭდილება, რომ მათ შეეშინდათ სანქციის. ნამდვილად და კიდევ მათ შეეშინდათ სანქციის და როდესაც ვეკითხები ისინი რა თქმა უნდა მიდასტურებენ ამას მე მამაკაცებზე მაქვს მშობლებზე მამებზე საუბარი ბაბუებზე მამაკაცებზე რომლებიც ეთნიკური უმცირესობებში სერიოზულად გადაწყვეტილების მიმღებნი არიან ქალი ვერ იღებს გადაწყვეტილებას არ არის საზოგადოებად აქტიური ეს მამაკაცები მაქსიმალურად ვთქვით რომ აი ამით მაინც რამე ისეთი ინფორმაცია ერთი მომენტი რომ ანუ ჩვენ ხო ამ ფლაიერებს ვარიკებთ აქ კიდე ნომრები წერია და მე თვითონაც ყოველთვის ვაცხადებ რომ თუ რამე დაგჭირდებათ თუ ანუ ამას ისე ხაზგასმით ვამბობ რომ გოგონებს რა თქმა უნდა რომ აი თუ თქვენში რომ არ იყოს ვინმეში თუ დაინახეთ რომ ასეთი სიტუაცია, ასეთი პრობლემა დაგვირეკეთ და გითხარით. რომ ანუ იმიტომ რომ ვიცით რომ ოჯახია, მამა და ბაბუა და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენ დაგვირეკეთ. საქმის ყოველში ჩაგვაყენეთ და ასე შემდეგ და ფიქრობ რომ ეს მომენტიც არსებობს და უფრო შეეშინდათ ამის მერე რომ ეხლა უკვე ვიღაცა კონტროლებს და ასე შემდეგ. რადგანაც სანქცია გამკაცრდა ეს ნუ თვითონაც ადასტურებენ ამას რომ რა თქმა უნდა ამ სანქციის გამკაცრების ეშინიათ. უბრალოდ იცით რა არის მე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა რომ ამას კიდევ მუშაობა უნდა და დიდი მუშაობა უნდა რომ ამ ადამიანებმა უნდა გაიგონ რომ ეს არ არის არ ვიცი როგორ თქვა რომ ესე არ შეიძლება აღარ შეიძლება ადამიანს არ შეიძლება წაართვა არჩევანის უფლება არ შეიძლება 13 წლის გოგონა გაათხოვო იძულებით და უთხრა რომ აი შენ ახლა და მე ამ იძულებით გათხოვებ შენ ახლა აი ამას უნდა გაყვე და არ გეკითხება. რა თქმა უნდა 13 წლის გოგომ არ იცის და არც უნდა მას გათხოვება ეს ისასაკე ალბათ რომ ჯერ კიდევ თამაში უნდა და ყველაფერს რო თავი დავანებოთ ეს არ შეიძლება ჯანმრთელობის და ამაზე ჩვენ რო ვიწყებ მე რო აი ვიწყებ საუბარს რო რა ცუდ შედეგი შეიძლება მოყვას ჯანმრთელობისთვის და უკვე იქ უკვე ჩერდებიან და მართლა იწყებენ ფიქრს რომ რას ვაკეთებთ ჩვენ შვილებს და ისე თამამად შეიძლება ვთქვათ რომ ანუ ტერორისტები არიან თავიანთი შვილებისთვის ეს მშობლები მამაკაცებზე გითხავთ აი თვითონ ეს მოსახლეობა ეს მამები ვთქვათ მამები ბიძები თუ ვინც არის არ უნდათ რომ მათი შვილები იყვნენ განათლებულები ან მათი ცოლები იყვნენ უფრო ტელევიზორს ხო უყურებენ ხო ქალები პოლიტიკაში ანუ ყველგან სამწუხაროდ არ უნდათ ცოლი ვიდრე სამწუხაროდ არ უნდათ იმიტომ რომ ასეთი აზრია გავრცელებული მოსახლეობაში რომ გოგო უნდა იჭდეს სახლში და გოგოსთვის მთავარი არის ოჯახის შექმნა და შვილების მოვლა და უფრო მეტიც მართლა ეშინიათ აი განათლებული გოგონების და ფიქრობენ იმაზე რომ გოგოს თუ გაუშვებ თბილისში და კაცმა რიცის იქ როგორ მოხდება ამის ბედი და მე როგორ უნდა გამოვყო თავის სოფელში ზუსტად ეს მომენტია და ნუ რა თქმა უნდა ჩვენ მე პირადად ყოველთვის ამაზე ვიწყებ საუბარს რომ თუ თქვენ მართლა კარგად აღზრდით თქვენ ბავშვებს და ისეთი ანუ კარგად თუ ასწავლით ამ ყველაფერს თქვენ დაწესებს და ასე შემდეგ არანაირ განათლება მას არ შეცვლის პირიქით უფრო
ჭკვიანურად და უფრო დალაგებულად, ჩამოყალიბებულად შეუძლია ამ ბავშვებს მე მომავალში გადაწყვეტილება მიიღონ, ვიდრე ახლა 13 წლის ასაკში. და უკვე ჩვენ რო ჩავდივართ იმის მერე რაღაცა მე ხედავ რომ ამაზე ფიქრს იწყებენ რომ მართლა შეიძლება ასე და კიდევ ერთი მომენტი ახლა პროგრამაც არსებობს უნივერსიტეტში ჩაბარებისთვის ადრე იყო აი ენის ბარიერის გამო ვერ აბარებდნენ და ასე შემდეგ და ბაქოში კიდე საერთოდ არ უშვებდნენ რომ ბაქო აქედან იქეთ გოგო როგორ უნდა გაუშვა ახლა უკვე არსებობს პროგრამა რომლის მეშვეობით შეუძლია აბიტურიენტმა ერთი საგანი ჩააბაროს და მოხდეს მოსამზადებელ კურს ან პროგრამაზე მე გააგრძელოს სწავლა ანუ გაადვილებულია ყველაფერი ანუ პირობები არსებობს და უბრალოდ ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ რომ ასეთი რაღაც არსებობს და იმის მიუხედავად რომ ვინმე მოსკოვიდან ჩამოსულ ბიჭზე გაათხოვოთ თქვენი ბავშვები რომ იყოს ანუ იქ ეკონომიკური მომენტიც არსებობს რა თქმა უნდა რომ სოციალური მომენტიც არსებობს რომ დაცული იქნება მისი შვილი თუ პატრონს რო აბარებს აი ეს მომენტია აი ეგ მინდოდა მეკითხა ეს ძირითადად გამოწვეული ხო არ არის იმისთვის რომ თქვათ ოჯახი იყოს იგივე იმ ტრადიციებიდან გამომდინარე მე როგორც ვიცი არც თუ ისე თქვათ ღარიბი მოსახლეობა ცხოვრობს და იყო ესეთი ერთხელ საუბარში რომ ვითომ არა აქვს საშუალება და იმიტომ ათხოვებენ მართალია ეს ეს მომენტიც არსებობს რა თქმა უნდა არა მასიურად ვამბობ მასიურად არა მასიურად არ არის ეს მომენტი უბრალოდ ეკონომიურად თუ ძლიერია სასიძო ესე ვთქვათ რა თქმა უნდა ურჩევნია რომ არჩევანი მის სასარგებლოდ გააკეთოს და ამიტომ ათხოვებს მაგრამ ეს მასიური სახე იმას რომ ეკონომიური სიდუხჭირე არსებობს ეს არ არის ესე ნამდვილად საკმაოდ შეძლებული და ძლიერი მოსახლეობაა ხა თუ ეკონომიურად ძლიერი რა თქმა უნდა მისთვის ეს სახელმწიფოსთან დაკავშირებით გითხავთ რას საკეთებს სახელმწიფო იმისათვის აი რა საქმიანობას თქვენ დაიწყეთ რომ ამ პრობლემას მიეხედოს ჩართულია თუ არა სახელმწიფო და თუ არ არის ჩართული რა კუთხით შეიძლება რომ ჩაერთოს იცით რა ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ განათლების დეფიციტზე მე ვფიქრობ რომ განათლების დეფიციტი არა მხოლოდ ქვემო ქართლის ეთნიკურ მოსახლეობაშია მაგრამ ზოგადად საქართველოში არის ეს პრობლემა არსებობს მაგრამ აქ განსაკუთრებულად ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ იმის შესახებ როგორ უზღუდავენ ბავშვებს განათლების უფლებას როგორ ართმევენ და როგორ ზღუდავენ ძალიან პრობლემატურია განათლების პრობლემა ძალიან სერიოზულად არსებობს ხა ეს ძალიან მოკლედ ვიტყვი ამაზე ისიც მეტყველებს რომ მესმის რომ სახელმწიფოს არ აქვს ეკონომიურად არ აქვს ფუფუნება და არ შეუძლია რომ მოაწყოს რაღაც დაწესებულებები, მაგრამ მე ვთვლი, რომ სახელმწიფოს დამოკიდებულება განათლებისადმი იწყება დამოკიდებულებით სკოლებისადმი. წარმოუდგენელი სიტუაცია სკოლებში. აი წარმოუდგენელი სიტუაცია. ორადორი სკოლა, რომელიც ძალიან მომეწონა ტექნიკურად აღჭურვილი, საოცრად გარემონტებული ძალიან მაღალი სტანდარტების და დონის შესაბამისი, ესეც იყო თორცდები ალიევის ფონდის მიერ დაფინანსებული და საჩუქარი ქართული სახელმწიფოსადმი. ანუ სახელმწიფო მე საერთოდ ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა სახელმწიფოს რატოღაც არც აქვს გაიგივებული და არც მეაჩნია, რომ ეს პრობლემა რეალურად არსებობს. რაღაც არ მინდა ესე დეტალებში ჩავიდე და ველაპარაკო უბრალოდ ერთ ვიტყვი, რომ მე როდესაც ამ და მანამდეც ჩვენ ვთქვი რომ სხვა პროექტები გქონდა მრჩება შთაბეჭდილება რომ ეს ადამიანები ჩვენ გვჭირდება არჩევნების დროს ამ ადამიანების ხმები გვჭირდება ჩვენ არ გვაინტერესებს ეს ადამიანები რას აკეთებენ როგორ ცხოვრობენ თუმცა ესეც ხმამაღალი ნათქვამი რო არ გამომიდეს რაღაცა პროექტები ხორცელდება რა თქმა უნდა სახელმწიფო რაღაცას აკეთებს მაგრამ არა ამას არ აქვს ესეთი მასშტაბური სახე და ყველაზე მთავარი მე ვფიქრობ რომ სახელმწიფო უნდა დაიწყოს იმით რომ ამ ადამიანებს მიაწოდოს ინფორმაცია საკუთარი უფლებების შესახებ და ამ ადამიანებს უთხრას რომ თქვენ გააქვთ უფლებები და თქვენ უნდა დაიცვათ თქვენი თავი და მოახდინოთ თქვენი უფლებების სწორი რეალიზება
მე ამის შემდეგ ვფიქრობ, რომ მივალთ იმ შედეგებამდე, რომ რაღაცნაირად აი ეს პრობლემები რაც არსებობს, შემცირდება. ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება, მაგრამ კიდევ ორ კითხვას დავსვამ. ქალბატონ აიდანს ვკითხავ, თქვენ ახსენეთ, რომ რაღაც პერიოდი სკოლაში მაინც დადიან, თუნდაც სემესტრში რამდენიმეჯერ რომ მივიდნენ იმ 12 კლასამდე, ან არ დადიან და თუ ვერ იღებენ ატესტატს, მაშინ რა აზრი აქვს იქ მისვლას? აი, ქმრებიდან დამოკიდებულება როგორ არის ეს? რატომ უშვებენ იმ თუნდაც 5 ჯერ იმ სემესტრში და თუ იღებენ აქ თქვენ რომ ატესტატს, იღებენ თუ არ იღებენ არ აქვს მნიშვნელობა, დირექტორი როცა იმ ჟურნალში ატარებს და ადამიანი არ დადის და ბოლოს მიცემს ატესტატს, ეს უკვე სულ სხვა დანაშაულია და ამაზე ალბათ განათლების სამინისტრომაც უნდა მიაქციოს. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს იგივე სკოლის მასწავლებლებიც მე როგორც ვიცი, ამ ბავშვების ქორწილებში მშვენივრად ამადობენ და აი ეს მომენტია. ეს აქ იქ მივდივართ, ეს არის ტრადიცია, ნათესაური კავშირები და ასე შემდეგ. 5 წელი შვილს იმაშება. ასე თუ მივდგებით ამ საკითხს, რომ სახელმწიფოს მიერ კონტროლი და ასე შემდეგ, მაშინ ანუ ესეთი ჩვენთან ანუ ქვემო ქართლის სკოლებში სულ ალბათ 1-2 თუ 3 მასწავლებელი იქნება, რომელსაც აქვს ჩაბარებული ამ ეს ანუ სპეციალური გამოცდა, რომელიც დიახ, რომელმაც მასწავლებელმა უნდა ჩააბაროს. არ არის, ანუ ეს ტენდენციაც არ არის ამის. და ასეთი მიდგომა არის, რომ არის ეთნიკურად ან ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი და ამისთვის ეს უნდა იყოს შეღავათი, მაგრამ მე ვთვლი, რომ არ უნდა იყოს ეს შეღავათი. ყველაფერი იწყება მასწავლებელიდან, ხო, განათლებიდან იწყება. მასწავლებელი მაშინ, როდესაც მიდის მართლა 15 წლის გოგონას ქორწილში მიდის და თამადობს. ეს უკვე ყველაფერს ნიშნავს იმ კუთხით და კიდევ სახელმწიფოს რაც ეხება სისტემას, რაც მოახსენეთ თქვენ. ძალიან ხშირად ამაზე ვსაუბრობთ და არსებობს ესეთი მომენტი, რომ არის სოფელი, სადაც გოგონამ დაამთავრა სკოლა, ხო? რა უნდა გააკეთოს? ნუ ყველა ხო ვერ აპარებს ამ ენის ბარიერის გამო. მაინც უნდა გათხოვდეს. და ასეთია მიდგომა, რომ ხო გათხოვდება 18 წლის ასაკში და მოდი გავათხოვოთ 16 წლის ასაკში რა მოუვა. და კიდე 14-იც არსებობს და ასე შემდეგ. ეხლა რა თქმა უნდა ყველგან. და კიდე მეორე მომენტი ის არის, რომ ალტერნატივები არ არსებობს. რა უნდა გააკეთოს? რამე კურსები, რამე, ნუ მე არ ვამბობ. ნუ ეგ ის პრობლემაა, რომელზეც თქვენ მუშაობთ და ისევ იქ მივდივართ, ხო? ეს პრობლემა არსებობს. მე და ერთს ვიტყვი ბოლოს, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა ამ პროექტის შვეიცარიის საელჩოს გადაუხადო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი ძალიან მცირეხნიანი იყო და იმ პრობლემისთვის, რაც ამ რეგიონში და ამ ეთნიკური უმცირესობებისთვის არსებობს, ზღვაში წვეთი. გარდა საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებისა, ეს არის კეთილი ინება, მეგობრულად გამოწვდილი ხელი, სახელმწიფოც ვალდებულია, რომ მისი მოქალაქეებისთვის, ამ ადამიანებისთვის რაღაც გააკეთოს. რასაც თქვენ ასე ვთქვათ შეეჭიდეთ და იმედია ყველაფერი იმაზე კარგად იქნება, ვიდრე უნდა იყოს, წარმატებას გისურვებთ, გამშვიდობები ჩვენს ტელემაყურებელს და შევახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაცია ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისათვის წარმომადგენლები ქალბატონი ინგა ალავიძე და ქალბატონი აიდა ნიუსი. კარგად ბრძანდებოდეთ, ჩვენ შევხვდებით მომავალ სამშაბათს 21 საათსა და 30 წუთს.